მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. Სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და მერიის თანამდებობის პირებს და საჯარო მოხელეებს ხელფასები 10%-ით გაეზარდათ. Ეს გახლდათ საკითხი, რომელიც საკრებულოს ხდომაზე დაამტკიცეს და რომელსაც უმრავლესობასა და ოპოზიციას შორის სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოჰყვა. Ოზურგეთის საკრებულოს ხდომა თავიდანვე ხმაურით დაიწყო. Საკითხების განხილვამდე ქართული ოცნების დეპუტატებმა დრო ითხოვეს და ნაციონალური მოძრაობის წევრებს სათამაშო საბრძოლო ტექნიკა, ტანკები და თვითმფრინავები გადასცეს. Როგორც უმრავლესობა აცხადებს, ეს პერფორმანსი სიმბოლოა იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა საქართველოში მეორე ფრონტის გახსნას ვერ ეღირსება და ეს სათამაშოები შეუძლიათ შიდაპარტიული ბრძოლისას გამოიყენონ. Აღნიშნულ ქმედებას ოპოზიციის მხრიდან ბრალდებები და შესაბამისი რეპლიკები მოჰყვა და საბოლოოდ თავმჯდომარემ შესვენება გამოაცხადა. Საბრძოლო ტექნიკას არავინ არ იცნობს, საბრძოლო ტექნიკას არავის არ იცნობს, მაგრამ სამაშველო ტექნიკა რო მიგეწოდებინა საქართველოს მთავრობას უკრაინისთვის, ეს გაცილებით მნიშვნელოვანი იქნებოდა, ვიდრე ამ სათამაშოებით საკრებულოს ხდომაზე სირთულე. სირცხვილია, საკრებულოს ხდომას ასე აგდება. მოტივაცია მიეცით თქვენს ბელადებს. Შესვენების შემდეგ ოზურგეთის საკრებულოს ხდომა ხმაურით განახლდა. ოპოზიციის წევრებმა უმრავლესობა არამიზნობრივ ხარჯვაში დაადანაშაულა, რაც პირველ რიგში ბიუროკრატიული ხარჯების და ხელფასების ზრდაში გამოიხატა. ქართული ოცნების განცხადებით ოპოზიციის ბრალდებები უსაფუძლო და პროვოკაციულია. Საბოლოოდ ხმაური ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა და ნაციონალური მოძრაობის დეპუტატს დავით მჟავანაძის დარბაზი დაცვის წევრების და პოლიციის ძალით დაატოვებინეს. Დღეს რაც მოხდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში, ეს არის სამარცხვინო ფაქტი და როგორც ჩანს პრაქტიკა დაამკვიდრეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში და ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პოლიციელები მოყავთ გასხოვებული შეხედულების გამო და ის რომ ჩვენ არ მოგვეწონა ოზურგეთის მერი 2440 ლარით რო იზრდის ხელფასს და ეს რო არ მოგვეწონა და ვთქვით რომ ეს არის ცუდი, ამაზე პოლიცია გამოიძახეს და პოლიცია შემოცვიდა და არც მეტი არც ნაკლები ჯერ იქ სადაც ჩვენ გვაქვს უფლება და ჩვენი სამუშაო მაგიდია, იქიდან ხო არ მოგწენ ჩვენ განცხადების გაკეთების საშუალება და შემდეგ ფიზიკურადაც კი იძალადეს და ფიზიკურადაც ცდილობდნენ რომ გამოვეგდეთ საკრებულოს ხმათა დარბაზიდან ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ ოზურგეთელებისთვის არ გვეთქვარონ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი გავთავდით თანაკვაძე, მოსლის დღიდან დღემდე ხელფასი გაიზარდა 2440 ლარით. Ჯერ კიდევ პირველი რაც გააკეთა, სასრაპო წესით ეს ხელფასი მოიმატა, ეხლა უკვე ჯამში მე მაქვს აქ დადგენილებები საკრებულოს სხვადასხვა წელს მიღებელი, რაც ადასტურებს იმას, რაზეც ვსაუბრობ. ვისი ხელფასი შეადგენდა 3000 ლარს, შემდეგ 4950 ლარს და შემდეგ 5440 ლარი, ასე თქვა, მიიღეს დღეს და ალბათ მადლობელი უნდა ვიყოთ ჩვენ, რომ ბატონმა ავთანდილმა უფრო მეტით არ გაიზარდა ხელფასი, რადგან მას აქვს ამის შესაძლებლობა. მოაწერს ხელს კიდე გაიზრდის და არა მარტო ოზურგეთის მერის ხელფასი გაიზარდა, ჯამში მერის მოადგილის, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის და ასე შემდეგ. ჯამში აქ არის საუბარი 120000 ლარით მეტი უნდა გადაიხადონ დღეს ხელფასებში, რაც ნიშნავს, რომ 33 პენსიონერის წლიური პენსიას ეს ადამიანები აიღებენ და ჩაიდებენ ჯიბეში. უკვე სასაცილო აღარ არის მოსახლეობას მიდგენ ერთხელ მართო მიდეს პატივის. უკვე სასაცილო აღარ არის რაც მძრაობის ამურავსტილი ქმედები. კიდევ ერთხელ ვამბობ, მაშინ როდესაც ქვეყანაში არის ეკონომიკური ზრდა, ორდიში, არის მშვიდობა და არის სტაბილურობა, მაშინ როდესაც ყველასთვის ცნობილია, რომ ამას საკითხთან დაკავშირებით რაზეც თითქოს ეხადაობენ, საკმაოდ დიდი ხნის წინ იყო განცხადება გაკეთებული, ეხლა ცდილობენ საჯარო მოხელეების ხელფასების ზრდის რაღაცა უაზრო პროვოკაციით გადაფარვას. ამით ცდილობენ, რომ ისე ვის ადამიანები დააზარალონ. ასევე იყო
წინას ხდომებზეც, როდესაც მათ ესაკითხი დააკერეს, ამის შემდგომ ხდომებზეც ეგ იყო და ნუ მოსახლეობა ძალიან კარგად აფასებს, ვინ არის დღეს მოსახლეობის ინტერესებისა და რაიონის და ვინ არის ამ ფაქტის საწინააღმდეგო. ხელფასების ზრდამ გამოიწვია ეს დაპირისპირება, რომ განმარტო რამდენით ზრდება და მათი ბრალდება. კიდევ ერთხელ გაცხადებული პოსის შესაბამისად, ყველა საჯარო მოხდეს. ერთი სტრუქტურაში და საგრაბო სტრუქტურაში და საფუძვლო ყველა ადამიანის დაქვემდებარებულ ორგანიზაციებს ყველა საჯარო 10% ხელფასს. იანვარში სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად და სამუშაოების დასაწყებად 20 მილიონ ლარზე მეტი გამოიყოფა. კომპენსაციას მიიღებს ლანჩხუთისა და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში მცხოვრები სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობაც. იანვარში სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად და სამუშაოების დასაწყებად ჯამში 20 მილიონ ლარზე მეტი გამოიყოფა. გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრმა მიიღო. მუნიციპალიტეტების სალიკვიდაციო სამუშაოებისთვის 19 მილიონ 695 000 ლარს მიიღებენ. უშუალოდ დაზიანებული კერძო სახლების კომპენსაციისთვის კი ცალკე სარეზერვო ფონდიდან გამოიყოფა 1,460 000 ლარი. რაც შეეხება გურიას, აღნიშნულ პერიოდში სტიქიამ ლანჩხუთისა და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტები დააზარალა. დაზიანდა 200-ზე მეტი სახლი. ძლიერმა ქარმა მოთხარა ხეები. შესაბამისად კომპენსაციას გურიის რეგიონში მცხოვრები დაზარალებული მოსახლეობაც მიიღებს. ძლიერმა ქარმა სახურავი გადავხადა. სულ შიგნით აბანოს ჭერიც ჩამოვარდა. დახმარებაზე რომ დავრეკე და უთხარი ჩვენს უფროსობას მერზიც იყო ლანჩხუთიდან ადგილობრივიც გამგებელით რომ უთხარი ხელათვე მოვიდნენ და დახმარებას შემთავაზნენ. იგიც მითხრენ რომ დამეტოვებია სახლი, ბავშვები ანათ წასულიყავით და ბინისფურას თვითონ გადაგვეხდიდით. ზიანი ეს მომაყენა ქარმა რომ ეს იგი სახლი რაც სახურავი ქონდა ჯერ ერთი საი 65 წლის დახურული სახლი. ისეც ვარგისი და ამ ქარმა ვაფშე აკეთებ ხარ ახლა რომელ ხარსაც ჩვენ გავადეს საერთო ხარდა და უკანა მხრიდანა შეგიძლია ნახოთ რა დღეშია ეს სახლი ლურსმანს ვაჭედებდი ახლა რემონტზე ხომ ლურსმანს არ ეკავეს ფიცარი ასე იგი იმ ხელა წყობდან გამოსულია და ახლა ადგილობრივი მთავრობა ვინც მოდა შეამოწმა გითხამე დახმარებას აღმოუჩენდოდა რა ვიცი რა მოხდება და როგორ იქნება იდა რა გჭირდება ანუ დახმარების სახელი სახლის სახურავი თილიც რომ შევამჩნიე კავიდან სარტყელს სახურავს იღებდა მე და ჩემმა ბიჭმა შევეცადეთ რომ მე იმით რა ქვია მართულით დაგვემაგრებია უეცრად ისე მოიმატა ქარმა რომ თუნუქი 6 ცალი თავისი კავით ერთი კავი გატეხა ფიცრები და დაახლოებით 150 მეტროზე მთლიანი სახურავი 6 მეტრის მანძილზე გადა 6 ცალი ლისტი გადააგდო 150 მეტროზე. იმის შემდგომ მეშვიდე ლისტი 6 მეტრიანებია ეს სახურავი და მეშვიდე ის იყო გაბზარული და როგორც კი ქარი ჩავარდა მე და ჩემმა ბიჭმა შევძელით ის რომ დანარჩენები რომ არ წაიღო დავჭედეთ იმით ფიცარი დავამატეთ და დავამაგრეთ რომ დანარჩენები თორა ისეთი რყევა და ისეთი ძლიერი ქარი იყო რომ საერთოდ ამ სახურავს არცეც არ დატოვებდა ყველას წაიღებდა. ოზურგეთში ლაზიკამედის აკადემია გაიხსნა, ცენტრი აუტისტური სპექტრისა და განვითარების სხვადასხვა ტიპის დარღვევის მქონე ბავშვებს მოემსახურება. ოზურგეთში ლაზიკამედის აკადემია გაიხსნა, ცენტრი აუტისტური სპექტრისა და განვითარების სხვადასხვა ტიპის დარღვევის მქონე ბავშვებს მოემსახურება. ცენტრს, რომელიც დაკომპლექტებულია კვალიფიციური სპეციალისტებით და აღჭურვილია ყველა საჭირო ინვენტარით, ამ ეტაპზე 100-მდე ბენეფიციარის მიღება შეუძლია. ლაზიკამედის აკადემია ოზურგეთის მერმა და საკრებულოს თავმჯდომარემ გახსნეს. ცენტრის საზეიმო გახსნის ცერემონია საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დაესწრნენ. მოწვეული სტუმრები ლაზიკამედის აკადემიის საქმიანობას გაეცნენ და ახლად გახსნილი ცენტრი დაათვალიერეს. ლაზიკამედის აკადემიაში შესაძლებელია სხვადასხვა მომსახურების მიღება, მათ შორის ფსიქოლოგისა და ფსიქიატრის კონსულტაცია, აუტიზმის დიაგნოსტიკა, მეტყველების თერაპია, ქცევის თერაპია, სენსორული თერაპია, აკადემიური უნარების განვითარება.
Centrul arsebul multidisciplinar gunds supervizia Tbilisi Sahamtsipo Samedicino Universitetis Bavshta Adreuli Ganvitarebis Akademia gauzeus. Dges chven Ozurgetshi gavxsenit autizmis tsentri, romelits autisturi spektrisa da ganvitarebis svadasva tipis dargovis mkhone bavshebs moemsakhureba. Is am mimartulebit socialuri da jandatsvis mimartulebit araerti iniciativa da proekti aks Ozurgetis merias, matshoris 2023 წლის 1 იანვრიდან reabilitatsia abilitatsiis Serviciul Hardacher este miznit, Ozurgetis Meriam, autistul spectris, dar voi uscone paușobis programa, asot conciatas larita apinaseps, sax nublat gaizardat. Inat altan ședarebit, rogurc mosahleuba saxos, șarșanico, orieta suzdavor celos, suzdatexmeteta salari, da, asormuciata salari, gaizardat, celseis program. Mosahleuba de aspect este cone paușes, mosahleuba este misat zavat, didihnis gama luba și uca dat municipalitate, dat ove barața, sacma auto, mortulico, matvis. Anișul centru și ce s-a zrebeli kneba robot sau psihiatrii, sau sau psihologii, sau sau urebis mireba, a sebe și s-a zrebeli kneba sensorului terapii, a sebe și s-a zrebeli kneba robot psihologii, sau sau psihiatrii, sau sau urebis mireba. Tbilisi Sahamtsipo Samedicino Universitetis, Bavshta Adreuli Ganvitarebis Akademia Sada, Lazika Medis Akademia Sheris, Gaformebuli, Urtier Sapo Tanamshromlobis, Memorandum is Sapozolse, Chenma Akademiam Aigo Pasohas Mgebloba, Mudmivi Regim. Mudmiv regimshi gauzias supervizia akademiashi arsebul multidisciplinar gunds, romelit shedgeba ktsevisi terapiis, metqvelebis terapiis, akademiuri narobis ganmavitarebeli terapiebisakan. Tavistavat am tanamshromlobis mizania kheli sheuvtsqot Lazika Medis akademiashi mosiarule bavshebs tsorat shezlon sakutari shesadzleblobebis realizeba da socialur garemashi adaptatsia. Poți Lazika Medis bazazi autistului spectrisa da ganvitarebis svadasva tipis darghovis mkhone bavshebistvis specialuri centris funkcionireba gasuli წლის მარტიდან დაიწყო. Ამ დრომდე ცენტრს 150-მდე ბენეფიციარი ჰყავს. Საქართველოს დამსახურებული მასწავლებლის წოდება მაკვანეთის საჯარო სკოლის მათემატიკის მასწავლებელს მურმან ფსხალაძეს მიენიჭა. საპატიო ჯილდო დამსახურებულ პედაგოგს საგანმანათლებლო რესურს ცენტრში გადასცეს. Ozurgetshi titulis damsakhurebuli mastavlebeli matarebeli tsals Murman Mskhaladze gakhta. Katsi romelits nakhvar saukuneze metia mastavleblis profesias ghirsebit da ghirseulat atarebs. Makvanetis sajaro skolis matematikis pedagogi, romelsats mravali taoba aghozrdia da romelsats zusti metsniereba siqvarulit ustavlebia. Mastavlebeli romlistvisats upirvelesi mosstavlis interesebi, profesionalizmi da obyekturoba. Amaze metqvelebda tashi da სოფელი ემოციები, რომელიც მურუბან მასწავლებას კოლეგებმა და სტუმრებმა გამოუხატეს და ჯილდოსთან ერთად აჩუქეს. დამსახურებულ პედაგოგს სახელმწიფოსგან მინიჭებული ჯილდო ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში გადასცეს. ღონისძიებას საჯარო სკოლის დირექტორები, სამხარეო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო რესურს ცენტრთან ერთად მუნიციპალიტეტებიდან თითო პედაგოგს არჩევს და ყოველწლიურად საპატიო ჯილდოს საქართველოს დამსახურებული მასწავლებელი გადასცემს. Ეს ძალიან მოულოდნელი იყო, არაფერი ჩემთვის ცნობილი არ იყო და უცებ ასეთი ჯილდო. Ძალიან რაღაც სტიმული იყო, აღარ მე მთელი ცხოვრება ამ საქმეს მუშაობ. 55 წელია მუშაობ ამ საქმეში. Მიყვარდა ჩემი პროფესია, ჩემი საგანი, ჩემი მასწავლებლები, ჩემი მოწაფეები პირველ რიგში და ყველაფერს ვაკეთებდი, რაც მე შემეძლო, ჩემი შემართებით, ჩემი ენერგიით ყველაფერს უთმობდი, რომ ჩემი საქმე ყოფილიყო გავარჩლებული. დღეს ეს არის რაღაც სასწაულია ჩემ ცხოვრებაში, ასეთი დიდი ჯილდო, დიდი დამსახურება, ყველასთან მადლობელია დაფასებისათვის. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივით, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებით, ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის წარდგინებით, დღეს ჩვენ საქართველოს დამსახურებული მასწავლებლის აღიარებული და დამსახურებული ტიტული მივანიჭებთ მაკვანეთის საჯარო სკოლის მათემატიკის მასწავლებელს მურმან მსხალაძეს. ეს არის სახელი და გვარი, რომლის ირგვლივ გარდა
კეთილგანწყობისა, გარდა სიყვარულისა, გარდა პატივისცემისა, მისი 55 წლიანი საქმიანობის პერიოდში არაფერი ყოფილა. Მე ვამაყობ, რომ მომეცა შესაძლებლობა, გადამეცა ეს ჯილდო მისთვის. Მინდა ვუსურვო ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე, წარმატებები. Ყოველ წელს გვექნება მასწავლებლების წარდგინების შესაძლებლობა და საბედნიეროდ ოზურგეთში არიან ადამიანები, რომელთა წარდგენა ყოველთვის საამაყო იქნება ამ მოცემულ ჯილდოზე. Ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. Sami წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მსოფლიომ ჩინეთის ქალაქ ვუჰანში ახალი კორონავირუსის ინფექციის შემთხვევებზე შეიტყო. Ის მალე მთელ მსოფლიოში გავრცელდა და 11 მარტს გლობალური პანდემია გამოცხადდა. Სხვადასხვა მუტაციის, ბევრი ვარიანტის და ქვევარიანტის გამოჩენის შემდეგ წელს მაღალი ინფიცირებით გამორჩეული XBB ვარიანტის დომინირებას ელიან. It's part of the Omicron. ის ომიკრონის მოზრდილ ოჯახს მიეკუთვნება, რომელიც ამერიკაში ფეხს იოლად იმკვიდრებს. ჩვენი შეფასებით, ის ახლა ქვეყანაში COVID-ის ყველა შემთხვევის დაახლოებით 40%-ში ადგენს. COVID-19 cases in the country right now. შეერთებულ შტატებში ამ ზამთარს ვირუსულ გრიპებთან და რესპირატორულ დაავადებებთან ერთად COVID-ი ერთგვარ ტრიადას ქმნის, რომელიც ჯანდაცვის სისტემას პერიოდულად ტვირთა დაწვევა. Იმის მიუხედავად, რომ პიკმა უკვე გადაიარა და ახალი ქვევარიანტიც მძიმე ავადობას ნაკლებად იწვევს, ჯანდაცვის სპეციალისტები მაინც ფხიზლად არიან. Healthcare systems. ჯანდაცვის სისტემები მზად უნდა იყოს, გამომკლავდეს გამოწვევებს ექთნების დეფიციტის და სხვა მიმართულებით. ხალხი უნდა აიცრას გრიპის და COVID-ის წინააღმდეგ. რისკის ჯგუფებში მყოფებმა ნიღბის დარების რეკომენდაცია უნდა გაითვალისწინონ. ეს უკვე ცხოვრების ახალი ნორმაა. COVID-ი ჯერჯერობით აღრჩება და არსად მიდის. განსხვავებული სურათია ჩინეთში. ნულოვანი COVID-ის უმკაცრესი ზომების გაუქმებამ ინფიცირების მკვეთრი ზრდა გამოიწვია. პეკინმა სულ ახლახან დაიწყო ავადობის და სიკვდილობის შედარებით რეალური მაჩვენებლების გამოქვეყნება. So you have a population that mostly hasn't been. საქმე გვაქვს მოსახლეობასთან, რომელსაც COVID-თან შეხება არ მოუწია. ძალიან ცოტას აქვს იმუნიტეტი, ან არა ცვლილა, ან ისეთი ვაქცინით აიცრნენ, რომელიც ძალიან კარგად არ მუშაობს. ვირუსი ნებაზია მიშვებული იმ შეზღუდვების გარეშე, რომელიც ბოლო წლებში მოქმედებდა. ასე რომ ძალზედ ფეთქებადი ფაქტორების კომბინაციასთან გვაქვს საქმე. ვირუსის ფართოდ გავრცელების გამო სპეციალისტები ჩინეთიდან ახალი ვარიანტების გამოჩენას არ გამორიცხავენ. Თუმცა დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით, ბევრი ფიქრობს, რომ COVID-19 სეზონურ დაავადებებთან ერთად შედარებით მართვადი ხდება. Ეს გახლა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე პარასკევამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.